ყველა მოახერხებთ თუ არა მიპატიჟების მიღებას არ ვიცი, მაგრამ საქართველოს მასშტაბით ყველას 12-ში გურჯაანში გეპატიჟებით. ამ მოწოდების პერიფრაზსაც არ გავაკეთებ და ამის სრული უფლებით ვისარგებლებ ბევრი მიზეზი, თუმცა მიზეზი ჯობია რომ ამ მოპატიჟებისა შაბათ დღეს გურჯაანში ყოფნისა აგიხსნათ და უფრო ვრცლად თანაც ტრადიციად იქცა უკვე რომ ღვინის ფესტივალი იმართება ყოველწლიურად სწორედ გურჯაანში და ხვალ ახტალის პარკში იქნება ეს დღე, რომლის ძირითად მიზანსაც ღვინის ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა წარმოადგენს. ღვინის კულტურის და ქართული ტრადიციების პოპულარიზაცია. რატომ უნდა იყოს 12-ში გურჯაანში? ამაში ჩვენი საქმიანი მაყურებლის დარწმუნებას დავით სონღულაშვილი შეეცდება და ზუსტად ამ კითხვით გადავალ მასთან. მოგესალმებით და მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიდრე ფესტივალის მიზნებზე და ამ 3 წლის შედეგებზე ვისაუბრეთ, რატომ უნდა წავიდნენ ხვალ 12-ში შაბათ დღეს გურჯაანში ყველანი ახტალის პარკში გამართულ ღონისძიებას დასაწყებად ეს გითხარით. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ერთ-ერთი მასშტაბური ღონისძიება, რომელიც მეღვინეობის მიმართულებით რეგიონებში ტარდება, ყველაზე დიდი შეგვიძლია უკვე ხმამაღლა თქვა ეს, იმიტომ რომ 200-ზე მეტი მეღვინე არის დარეგისტრირებული, ვინცაც შესაძლებლობა აქვს თავისი ღვინოები წარმოაჩინოს და გააცნოს ფართო საზოგადოებას და შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი საინტერესო პლატფორმა, სადაც საზოგადოებას შეუძლია გააცნოს როგორც ძალიან ცნობილ ღვინოებს, ისევე ახალ ღვინოებს და აგრეთვე კონდეს შესაძლებელი აი ოჯახის ღვინოებსაც შეხვდებიან ადამიანები, იმიტომ რომ ესეთ ფესტივალებზე დიდი კომპანიებიც მათ შორის ნახულობენ ხოლმე ისეთ პარტნიორებს, რომლებიც შემდეგ შეიძლება მათთვის იყოს საინტერესო საამაოდ კომუნიკაციათვის. თქვენ როგორ შეარჩიეთ? შეზღუდა ჩვენ შემთხვევაში აბსოლუტურად არანაირი არ იყო, ვისაც ქონდა სურვილი და აქვს სურვილი და აწარმოებს ღვინოებს, როგორც მცირე მარნებიდან დაწყებული, ისე დიდი ღვინის კარტები დამთავრებული, ყველას ქონდა შესაძლებლობა და აქვს შესაძლებლობა რომ წარმოადგინოს თავისი ღვინოები და ამიტომ რამე კრიტერიუმით ამის ახარისხება თავისთავად ცხადია არ ქონდა შეზღუდვაში. ძალიან ყველას აქვს ამის ტრადიცია, ასე ვთქვათ, ღვინის წარმოებაში და არაჩვეულებრივად მოგეხსენებათ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს არის მარტო გურჯაანის და კახეთის ღვინოები, ეს არის მთელი საქართველოდან წარმოდგენილი, არიან მეღვინეები ცაგერიდან, რაჭიდან, ბაღდათიდან არიან მეღვინეები ჩამოდიან, შიდა ქართლიდან ძალიან ბევრი სხვადასხვა მუნიციპალიტეტის მეღვინეები და ეს ღვინის ფესტივალი მესამე წელია უკვე ტარდება და შესაბამისად ჩემთვის ძალიან გასახარი არის რომ საკმაოდ დიდ მასშტაბებს იძენს. უკვე და საკმაოდ კარგ ტრადიციას აყალიბებს, სადაც შესაძლებლობა იქნება. ამ ყველაფერში რა ფორმით არიან ისინი მონაწილეები, იმიტომ რომ ორგანიზებასთან ერთად მათი კონტრიბუციაც თანამონაწილეობის ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, როცა ისინი აქტიურობენ. აი, როგორ შედგა თანამშრომლობა და რატო არის მათთვის საინტერესო? ძალიან მნიშვნელოვანია. პირველივე დღიდან ჩვენი ძალიან დიდი მხარდაჭერი არის ემკვადრატი და ძალიან აქტიურად უჭერს ხარს ქართული ღვინის განვითარების მიმართულებას. და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი პარტნიორი არის, როგორც ღვინის აგენტო, საერთოდ ახლა ღვინის აგენტო სახელმწიფო სტრუქტურაა მაინც და საქართველოს ბანკი და ძალიან აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს ბანკმა ძალიან საინტერესო პრიზი დააწეს საუკეთესო მეღვინესთვის. შვედეთში ესე გამარჯვებული მეღვინე, შვედეთში მიემგზავრება ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ღვინის კონფერენციას, სადაც 4 დღის განმავლობაში უახლოეს ტექნოლოგიებს გაეცნობა. თარჯიმანთან ერთად ვიძანდება ინვეს კითხვა რო არ გაუჩნდეს რომ თქვა ხო არ შეიძლება რომ ღვინის კეთება და უცხოელები ერთდროულად ერთნაირად იცოდნენ. საქართველოს ბანკში ყველაფერზე იფიქრეს. შესაბამისად სრული მხარდაჭერა გვაქვს მათგან და ანუ საკონკურსოც იქნება ესე იგი იქ წარმოდგენილი ღვინოებიდან ანუ რაც იქნება წარმოდგენილი. ფაქტობრივად ეს გათამაშდება წლევანდელი წელი ესე იმას ვქენით რომ ჩვეულებრივად ვიც ესე შემთხვევითად ვიც ამოვა ესე ვთქვათ ის იქნება გამარჯვებული მომავალს ისე შეიძლება არა ნახო მეგონი შეიძლება საინტერესო ღვინოები გამოაჩინოთ ძველი ოჯახური წარმოებები ლატარიაში ჩავერთო საინტერესოა აი ამ 3 წლიანი პერიოდის განმავლობაში მეც დავსვა მან ერთ კითხვას კი ბატონო კი გითხრობ კარგში კურსი დამოიტანა გურჯაანების ოპერატორობას ვიწერებ რაჭაში თველი დაიწყო თუ ეგრეა და რაც შეეხება ამ 3 წლიან პერიოდს ჩართულობა თქო თავად მეღვინეების როგორ იზრდებოდა ამ პერიოდის განმავლობაში დღეს უკვე საკმაოდ დიდ მასშტაბზე ვარ დასაწყისში როგორი იყო ინტერესი და ახლა როგორია რომ შევადაროთ და რატომ გაღვივდა თქო ადგილობრივად როგორც ადგილობრივად ასევე საქართველოს მასშტაბით ახსენეთ რომ სხვა რეგიონის ღვინოებიც არის დიდი მადლობა საინტერესო კითხვისთვის შარშანცის ამ წლის ფაქტობრივად 27 მეღვინე იყო დარეგისტრირებული პირველ ღვინის ფესტივალზე როცა დავიწყეთ შარშან 100 მეტი მეღვინე იყო და
წლევანდელი მასშტაბები უკვე გითხარით. ამისი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ იმდენად დიდი ინტერესი არის და როგორც ადგილობრივებისთვის, ისე შიდა ტურიზმისთვის და უცხოელი ტურისტებისთვის არის ერთ-ერთი ძალიან კარგი პლატფორმა, რომ თავისი ღვინოები წარადგინონ და შარშა ძალიან კარგი პრეცედენტები იყო, როცა ადგილზე მოხდა კონკრეტული ფაქტები, სადაც შეძლეს თავისი ღვინის რეალიზება და ხელშეკრულებების გაფორმება და ეს აძლევს იმის შესაძლებლობას ქართულ მეღვინეებს, რომ აი ამ ფესტივალის პარკლებში შეძლოთ დაინტერესებულებისთვის თავისი ღვინის წარმოქმნა, თავისი ღვინის რეალიზება, რაც საბოლოო მიზანი, საბოლოო ჯამში ღვინის წარმოების ეს არის და ჯამში ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ღვინის ფესტივალი გურჯაანისთვის, რითიც ახლა ესე იგი გურჯაანს აყალიბებთ საბოლოო ჯამში, ყალიბდება ამ ყველა თავისი ტრადიციული ფაქტებით მეღვინეობის მუნიციპალიტეტად არ ვეჯივრებით არავის. თელავს ესე იგი სატახტო ქალაქის პოზიციები აქვს ძალიან ყარა და არაფერს არ ვამბობთ, სიღნაღთან ვიმართებით, სიყვარულს გაკეთეთ, ჩვენ ვართ მეღვინეობის. ჩვენი მიმართულება. ჩვენ ნიშა გვაქვს, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ადგილწარმოშობის ღვინოები გვაქვს და ყველაზე მეტი სავენახი ფაქტორები და ყველაზე მეტი მცირე მარნები და მცირე და საშუალო მარნები, რაც ამ ყველაფერს განაპირობებს და ღვინის ფესტივალის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. კიდევ ერთი რაც უნდა იყოს, ეს არის ტურისტულად მისი დატვირთვა, იმიტომ რომ ეს არ იქნება მხოლოდ მეღვინეებისათვის, ან მხოლოდ ღვინის მოყვარულებისათვის, ვიცი რომ გეგმაში არის სხვა მხრივაც ფაქტობრივად მთელი დღის დატვირთვა. აი, რა ტიპის დასთქვათ დღე შეიძლება იყოს ადამიანისათვის, ვინც შაბათ დღეს გადაწყვეტს რომ კახეთში გაატაროს კონკრეტულად ამ ფესტივალზე. ეს არის თქვათ ოჯახური დასვენებისათვის, მეგობრების გართობისათვის, ანუ რა ტიპის თქვათ სივრცეს ქმნით? ეხლავე მოგახსენებთ, ესე იგი გრძელი უქმეები არის, იმიტომ რომ შაბათ-კვირა ორშაბათის დასვენების დღე არის. შესაბამისად, ოჯახურად შეუძლიათ დასვენებელს ჩავაბრძანენ, იმიტომ რომ როგორც ბავშვებისთვის არის სივრცეები შექმნილი, ასევე ღონისძიებები იწყება 12 საათიდან საღამოს 8-9 საათამდე, ასე რომ მთელი დღის განმავლობაში შეუძლიათ როგორც თათარა ნახო, როგორ კეთდება და ჩურჩხელად თავის ხელით შეუძლიათ ამოვალონ, ასევე მიიღო ღვინის დაწურვაში მონაწილეობა, დააგებონონ სხვადასხვა ტრადიციული თუ არატრადიციული კერძები და შესაბამისად მთელი კახეთის შემოდგომის ნობათი და ხიბლი რაც არის ფაქტობრივად ადგილზე შეიძლება გაეცნონ და ძალიან საინტერესო როგორც ფოლკლორული, ისევე სხვადასხვა მუსიკალური გაფორმებები აქვს ამ ღონისძიებებს და შესაბამისად ერთ-ერთი საუკეთესო დღე, როგორ შეიძლება შემოდგომაზე გაატარონ შემოდგომის ხილთან ერთად და შემოდგომის ბარაქასთან ერთად, ესე თუ ისე ვიტყოდე, ეს არის გურჯაანის ღვინის ფესტივალზე და გრძელი უქმეები გურჯაანიდან. ხო, და თან ახტალის საარჩევნებრივ პარკში, რომელიც განახლებას ელოდება და უკვე იმ გეგმის მიხედვით ჩვენც ველოდებით, რომ ნახოთ დაახლოებით როგორი შეიძლება იყოს განახლებული ახტალის პარკი, მაგრამ ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ, იმ გეგმებზე და სიახლეებზე, რომელიც მას ელოდება. მოკეთ ყველანი 12-ში გურჯაანში ღვინის ფესტივალზე ხართ დაპატიჟებულები, გელოდებით დიდი მასპინძლობა იქნება. მაშინ რაჭაში მითხარ, მაგრამ მაინც გიპატიჟებ ეკა, მე რომ რამე არ თქვა რომ არ დაგპატიჟო, აგერ 2. 12 წამოვიდა 13. ჩვენ გულუხვად გეპატიჟებით და ძალიან კარგ მასპინძლობას გვერდებით. რა თქმა უნდა, ყველა საქმიანსაც და ყველა დაინტერესებულსაც გურჯაანში გელოდებით 12-ში. მადლობა დავით სონღულაშვილს, პარლამენტის წარმომადგენელს და ამ შემთხვევაში ფესტივალის თანაორგანიზატორს და ინიციატორს. გელოდებით ყველას გურჯაანის ღვინის ფესტივალზე ხვალ 12 ღვინობისთვის ღვინის ფესტივალზე 12 საათიდან. მართლა საინტერესო დღე იქნება და არაჩვეულებრივ ადგილას ცხადია. 12-ში ყველანი გურჯაანში ღვინის ფესტივალზე.